საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე კათოლიკოს პატრიარქის სამძიმრის წერილი გავრცელდა. Didia ჩვენი მწუხარება გლდანში ახლახან მომხდარი ტრაგედიის გამო, რომელმაც მთელი ოჯახი, მშობლები და სამი მცირეწლოვანი შვილი შეიწირა. Აღვავლენთ ლოცვებს ირაკლის, რუსუდანის, დავითის, მარიამისა და დარეჯანისთვის, რათა უფალმან სავანისა მართალთასა დააწესოს მათი უკვდავი სული. Ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, 1 თებერვალი 2022 წელი. Ორთებერვალს წიგნის კითხვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. Ამ თარიღთან დაკავშირებით ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ჩეხეთის ელჩი საქართველოში პეტერ მიკისკა სტუმრობდა. Diplomatiuri corpusis tarmumat genelma umaglis sastavlebols, kerzot ki slavistikis sastavlo sametsniero instituts, chekhur enaze shesrulebuli tsignebi sachukrat gadasca. Ghonizieba Tbilisis sakhamtsipo universitetis rektorma Georgi Sharvashidzem gaxsna. Man chekhetis elchs matloba gadaukhada da aghnishna rom es initsiativa umaglis sastavlebolshi chekhuri enis shestavlis protsess mishnalovnat gaumjobesebs. Aghsanishnavia rom Tbilisis sakhamtsipo universitetshi chekhuri ena istavleba rogorc fakultativi studentebs სასწავლო კურს ჩეხეთის საელჩოს თანამშრომელი მატეი ბრჟეზნა უკითხავს. Წიგნის კითხვის საერთაშორისო დღეს ერთ-ერთი იყო ეს ღონისძიება, როდესაც მივიღეთ ესეთი კარგი საჩუქარი ჩეხეთის საელჩოსგან. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 50-ზე მეტი ენა ისწავლება, მათ შორის არის ჩეხური ენის პროფესორი, რომელიც დიდი ხანია მოღვაწეობს აქ. Და ეს ლიტერატურა, რომელიც გადმოეცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საბიბლიოთეკო კოლექციას, რა თქმა უნდა, დაეხმარება სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ ჩეხურ ენას. Კიდევ ბევრი რამ არის დაგეგმილი, მათ შორის არის წიგნების პრეზენტაცია, რომელიც დაიბეჭდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. Მათ შორის ერთ-ერთი გამოცემა გადავესწრეს სტუმარს საჩუქრად, ეს არის ევროპელი სოციალისტების მოგზაურობა საქართველოში, მეორე ტომი გამოვიდა. Ასევე არის კიდე ძალიან საინტერესო გამოცემები, რომლის პრეზენტაციას მოხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე ბევრი რამ არის დაგეგმილი წიგნთა დაკავშირებით. Უხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ჩეხეთის საელჩოს შორის მემორანდუმი გაგვეფორმებინა. Ჩვენ უმაღლეს სასწავლებელს საჩუქრად ჩეხური წიგნები გადავეცით. Აღსანიშნავია, რომ ეს არ არის ჩვენ შორის ურთიერთობის პირველი შემთხვევა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან მანამდეც თანამშრომლობდით, თუმცა ახლა მიგვეჩნია, რომ წიგნები, რომლებიც სასწავლებელს გადავეცით და არ არის მხოლოდ მხატვრული ლიტერატურა, მნიშვნელოვნად დაეხმარება სტუდენტებს ჩეხური ენის შესწავლაში. Ადრეულ ასაკში ტელევიზორთან ხანგრძლივი დროის გატარებამ შესაძლოა მოგვიანებით აუტიზმი გამოიწვიოს. Ასეთია იაპონიის იამანესის უნივერსიტეტის მეცნიერთა უახლესი კვლევის შედეგი. Აღნიშნულ ინფორმაციას სამედიცინო ჟურნალი Medical Express იუწევს. Როგორც სტატიაში ვკითხულობთ იმ ბავშვებს, რომლებიც ჩვილობის პერიოდში დღის განმავლობაში ტელევიზორთან სულ ცოტა 2 საათს ატარებდნენ, 3 წლის ასაკში აუტიზმი 3-ჯერ ხშირად უვლინდებოდათ, ვიდრე მათ, რომლებიც ტელევიზორს საერთოდ არ უყურებდნენ. Აღსანიშნავია, რომ აუტისტური სპექტრის წაშლილობის გამოვლენის შემთხვევები ბევრად ხშირი ბიჭებში იყო და პირდაპირ უკავშირდებოდა იმ დროის ხანგრძლივობას, რასაც ისინი დღის განმავლობაში ტელეეკრანებთან ატარებდნენ. Იაპონელი მეცნიერების განმარტებით აღნიშნულმა კვლევამ აჩვენა, რომ ტელევიზორი ადრეულ ასაკში ბავშვის ფსიქიკაზე უარყოფით გავლენას ახდენს. ამიტომაც სპეციალისტთა ძირითადი რეკომენდაციაა, მშობლებმა მათი პატარების ტელეეკრანებთან გატარებული დროის ხანგრძლივობა მაქსიმალურად შეამცირონ.